კონზე სამი პანდემიის შემთხვევაში აიყო და ახლაც არის салყეულიエპიზოდები და ცდილობები რომელიც arasxams დესტრუქციული და აგრესიის ციკლზე ზიახ დესტრუქციულია არ არის კონსტრუქციული და არაფერი მოაქვს კარგი ადამიანისათვის ასეთი შემთხვევების საბედნიეროთ აი ამ კორონავირუსით ინფექციის დროს а сдержабитно аклебея в кол ситуации первый стадионзе ძალიან ცოტა იყო მე ძალიან ცოტა გაკუჟებული და კმაყოფილი ვადებდებდი თვალს ამ ეპიდემიის და შემდეგ პანდემიის გაჩენის პირველი თვე ნახევრის მანძილზე როგორი კონსოლიდირებული იყო საზოგადოება იგი პოლიტიკური პოლარიზაციის კი მიუვიწყებელი იყო მე პირადად ვერ ხედავდი განსწოვებას ом, вот, так, по дасба ориентациис массмедиастан утвертობის дрос. Аям COVID-19-тан мемартебаши, quella ико солидарული, санам эс вируси рагас гаურквеловэл сафтхес скнида да санам quella шешпотებული და შეშინებული ико, რომ рак ველოდება, раში, роდესაც гаირква, роდესაც ყველაფერი დაλαგდა და роდესაც гаირква, რომ ეს пандемия серьёзულია, саშიშია. ა სიპილობა საკმაოდ ძვირია, გადამდებობად ძალიან ძვირია, მაგრამ არ არის კატასტროფული და შეიძლება, ვთქვათ, تناცხოვრება ამ პადელიასთან განსაკუთრებით გაათამამმასა და შეგუებობას საქართველოსიარსებულბა სიტუაციამ, იმიტომ რომ თუ ვთქვათ, ევროპის და ჩილოეთის ქვეყნებში სიპილობა იყო 10-დან 20%-ამდე, ანუ ყოველ 100-დან საფრანგეთში და იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში 2 მილიონი а ადამიანებიათი უკვე იმფიცირებული და ათეული და ასეული ათასები დრები და საქართველოსი სულ 818 ადამიანია იმფიცირებული და სულ 13 გარდაცვლილი აი ამან ერთგვარად მოხსნა იცით ის ბარიერები რომელიც თავიდან არსებობდა და რომელიც განაპირომი და სოლიდარობას და დიახ გამოჩნდა უკვე სხვადასხვა დესტრუქციული შეიძლება უხეშად და თქმია а, მაგრამ გასხვავებული მოსაზრებები მიუხედავად უშუალოდ სამედიცინო სფეროში ძალიან დიდი წარმატებისა, რომელსაც პრაქტიკულად ვერ აღწევს, იმიტომ რომ ა იმ და ეს მატერიალიზებულია და ისეთი ციფრები დევს და ისეთი ისე ზაღიარებული სოფიო ლიდერების ყველა ზე ავტორიტეტული ინსტიტუციებისა და ექსპერტების მიერ რომ ესეთი პილდაピრი მის ხვა რომ რაიმე სამეცნიერო კუთხით წარმატებული ყო არა მაგრამ იგი გაიზარდა თბათ კრიტიკას სხვა მიმართულებებით რომ экономики, так сказать, рецессия богата, ძალიან სერიოზული, რომ თავისუფლებების შეზღუდვას ა ძალიან სერიოზული ნეგატიური პროცესები ახლავს მოსახლეობისთვის და კიდევ კარგად იყო დასაფიქრებელი რომ უნდა შეგვეძგოთ ეს თავისებლებები თუ არ უნდა შეგვეძგოთ ასახელებდნენ ზღាត់ შведეთის მოდელს რომლებაც არ შეგვძდეს ეს თავისებლებები მაგრამ დღეს ამას იმქიან ამის ძალიან ცუდ შედეგებს და აغيარებენ რომ ეს იყო შეстоვა მაგრამ ისინი აغيარებენ იმიტომ რომ მათ არ შეგვძდეს და ისვით შეგვძდა აი ამობენ რომ ბათ შეგება არ ყფილიყო, თქვაც საჭირო. იყო არის მეორე მიმართულებითაც თქვაც ძილობები, გარკულად პანიკის დათესვა, რომ ეს მიღწეული შვдоბა დროებითია, რომ ისევ მოხდება აფეთქებები. ისე იგი რაც თესავს პანიკას მოსახლეობაში, ქვნის თქვაც ა გარკვეული არადამაჯერებლობის შეგრძნებას და სხვა და რაც თავარია ამან მაინც გადაიდასწვა ეკონომიკურ და პოლიტიკურ ჭრილში, როდესაც ამობენ რომ ქვეყანამ კი შეიძლება სწორი და სწრაფ რეაგირება მოახდინა უშუალოდ დაავადებაზე და პრევენციასთან და გლობალზე, მაგრამ ვერ მოახდინა სწორი რეაგირება და დროული ამ პანდემიის გავლენაზე სოციალურ და ეკონომიკურ სექტებზე და რომის გეგმა რომელიც მთავრობას აქვს და რომელიც დადო ანტიკრიზისული გეგმა და როგორ შეუსაბוכოს მოსახლეობას ეს მიყენებული ზარალი თუ ზიანი რაც ხელმომფლობი ორგანოიცადა ყველაზე ძლიერმა ქვეყნებმა ამერიკის შეერთებულ შტატებთან გერმანიამ ინგლისს და განისაზღვრა ამიტომ არის ისიც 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 რომ მერყეობენ იცით აღიციალი მათაც რaknan გააგრძელონ შეზღუდვები რომელიც 13 თვლასზეც საჭიროა გლობალური მოხსნან ეს შეზღუდვები იმიტომ რომ სოციალურად ისიც წამგებიანია ადამიანებს დიდხანს არ შეუდლიათ გაუძლო ამ დისკომფორტს და მოსავლდელია ეკონომიკური რეცესია თვით chosenze 10 jerd a 10 jerd upro zlier kwatnabshtski